პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ბორელის განცხადებები პრაქტიკულად გამომდინარეობს იმ ანგარიშიდან, რომელიც ევროკომისიამ წარმოადგინა. Da, ის არის უფრო კონცენტრირებული, რა თქმა უნდა, და უფრო გასაგებად არის მესიჯები ჩამოყალიბებული. Ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ძალიან კაფიო, თანმიმდევრულ, ესე ვთქვათ, ევროპულ პოზიციას, რომელიც გამოიხატა ჯერ კიდევ 17 ოქტომბრის ევროპული საბჭოს დასკვნაში, რაც საუბრობს იმაზე, რომ ევროკავშირი უკმაყოფილოა საქართველოს მიმდინარე რეფორმებით, იმ კანონებით, რომელიც იქნა ბოლო ხანებში მიღებული, იმ რიტორიკით, რომელიც არის საქართველოში, სხვადასხვა დისკრიმინაციული, ვთქვათ, მიდგომებით მოსახლეობის კონკრეტული ჯგუფების მიმართ, ასევე დეპოლარიზაციით და ასე შემდეგ. და ნუ პრაქტიკულად ესეთ ვითარებაში ისინი თვლიან, რომ არ შეიძლება გაგრძელდეს ამ ეტაპზე საქართველოს შემდგომი ინტეგრაცია ევროკავშირში. ანუ კანდიდატის სტატუსი არსებობს, იმას არავინ არ ართმევს, მაგრამ ის არის გაკენული, მას დაკარგული აქვს ფუნქცია ამ შემთხვევაში. ბატონ კახა, მინდა გითხოთ აი თავსებადობის მაჩვენებელთან დაკავშირებით, როგორც ოლივერ ვარჰემ განაცხადა, საქართველოს თავსებადობა ევროკავშირთან კლავ არასაკმარისია, დაბალ დონეზე და არის 59%. რას ნიშნავს 59% და დაახლოებით რის მიხედვით იზომება ეს და რა მაჩვენებელზე უნდა იყოს იმისთვის, რომ დამაკმაყოფილებელი იყოს? Ну, ეს თავსებადობა აქ იგულისხმება ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან თავსებადობა. Ანუ, როდესაც ქვეყანა წევრიანდება ევროკავშირში ან მიისწრაფის ევროკავშირში გაწევრიანებისკენ, ევროკავშირი როგორც არამარტო ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური კავშირი, გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერი ქვეყანა უნდა ქვეყნის საგარეო პოლიტიკა და მისი ხედვები უნდა დაუახლოვდეს ევროკავშირისას. არ უნდა იყოს დიდი განსხვავებები. Მაგალითად, თუ რაღაცა მოხდა, თქვა, უკრაინაც და რუსეთ შორის ომი, ხო? და ევროკავშირი ამას ხედავს როგორც რუსეთის დანაშაულს და უკრაინას განიხილავს როგორც, თქვა, სხვერს ამ შემთხვევაში, ხო? და ბევრი კიდე სხვა რაღაცა ამასთან მიმართებაში. საქართველოს ხედვა უნდა იყოს დაახლოებით ესეთივე. სხვა შემთხვევაში ის ვერ დაუახლოვდება ევროკავშირს, თუ აბსოლუტურად განსხვავებული. მაგალითად, ბელარუსი, რომელიც აბსოლუტურად სხვანაირად ხედავს, ვერანაირად ვერ ექნება პრეტენზია ევროკავშირთან დაახლოებაზე და მასთან ინტეგრირებაზე, ხო? ამაში ამაზეა საუბარი და ეს 59% გამოყვანილია ევროკავშირის აი ესეთი სახის საგარეო და უსაფრთხოების სფეროში მიღებულ განცხადებებთან, ერთობლივ განცხადებებთან შეერთების პროცენტია ეს. ანუ თუ ევროკავშირი წელიწადში იღებს დაახლოებით 100-დან 120-მდე ესეთ ერთობლივ განცხადებებს, რომელშიც რეაგირებს სხვადასხვა მოვლენებზე საერთაშორისო არენაზე და ასევე იღებს გარკვეულ ზომებს იმასთან მიმართებაში, ხანდახან სანქციები ჩათვლით, ნუ ხშირ შემთხვევაში სანქციები არა და უბრალოდ მაგალითად დემარში რაღაცა სახის ან რაღაცა რეჟიმის ცვლილება ურთიერთობებში ან ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ქვეყნები, რომლებიც ევროინტეგრაციის გზას ადგანან, ისინი უერთდებიან ამ განცხადებებს და ჩვენ რომ ნებისმიერი ცალკეული განცხადება ვნახოთ, თქვათ, შეიძლება დაგუგლოს, თქვათ, იმ მაყურებელმა დაინტერესებულმა და ნახოს ევროკავშირის, ესე ვთქვათ, განსაკუთრებით ეს ბორელის, ესე ვთქვათ, ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში უმაღლესი წარმომადგენლის განცხადების სახით გამოდის ხოლმე როგორც წესი, მაგრამ CFSP declarations იქ ნახავს, რომ ქვევით არის გრაფა, რომელშიდაც წერია ვინ შეუერთდა. და ამ შეერთებების რიცხვი საქართველოსი არის 9000-ზე ნაკლები, როგორც ხედავთ. მაშინ, როდესაც უერთდება უმეტეს შემთხვევაში უკრაინა, სადღაც 90%-ის ფარგლებში, ყველა ბალკანური სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ასევე მოლდოვა ავიდა უკვე, ადრე ნაკლები იყო შეერთების კოეფიციენტი, ახლა უკვე ავიდა სადღაც 70%-ამდე. და საქართველოს არის ახლა ყველაზე დაბლა. Ну, სერბეთი შეიძლება ასევე არის კრიტიკის, ესე ვთქვათ, საგანი, მაგრამ სერბეთის შეერთების ისიც კი არ არის ესე დაბალი, ის არის სადღაც 60%-ის ფარგლებში. ანუ ამაზე არის საუბარი, ანუ თუ, მაგრამ აქ არ მარტო ამ შეერთებაზე არ არის, რა თქმა უნდა, საუბარი, ასევე არის საგარეო პოლიტიკური, ვთქვათ, საქართველოს მიერ განხორციელებული ნაბიჯები, მაგალითად, იგივე, ვთქვათ, რუსეთთან ეს ჰაორეს სიფრცის გახსნა კი არა უბრალოდ, ანუ გაზრდა საჰაერო მიმოსვლის და ყველანაირად ხელშეწყობა ესეთნაირად რუსეთისთვის, მაშინ, როდესაც ევროკავშირი, ვთქვათ, რუსეთს უზგუდავს საჰაერო სივრცეს,
საქართველოს უხსნის და უხსნის უფრო მეტად და მეტად, ხო? Ну, ესეც მათთვის გამაღიზიანებელი ფაქტორია, რა თქმა უნდა, და თვლიან, რომ ეს ნიშნავს, რომ არ არის ახვედრა ჩვენ ხედვებს შორის. Ну, აი ეს არის ამ საკითხთან რა შემიძლია გითხრათ. Ასევე ბატონ კახამი და კითხოთ იმ შესასრულებელ გასატარებელ რეფორმებთან დაკავშირებით, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ევროკავშირმა დაინახოს საქართველოს ლიდერების პოლიტიკური ნება ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. აქამდე ეს იყო 9 დათქმა, ჩვენ ვიცოდით, რომ უნდა შეესრულებინა ქვეყანას ევროკავშირის 9 დათქმა, რა პირობითაც მოგვცეს კანდიდატის სტატუსი და ისინი ამბობენ, რომ 9 დათქმა კვლავ შესასრულებელია, თუმცა არის კიდევ გარკვეული რეკომენდაციები და მოთხოვნები ევროკავშირის მხრიდან ამ მოთხოვნებზე რომ გვესაუბროთ. Ну, პირველ რიგში ეს არის ნეგატიური მოთხოვნები, რა თქმა უნდა, საქართველოს უნდა ის კანონები გაიწვიოს ყველა, რომელიც ბოლოხანებში მიიღო და რომლებიც ეწინააღმდეგება აბსოლუტურად დემოკრატიის სულისკვეთებას და ასევე ევროკავშირის მხრიდან მოთხოვნებს კონკრეტულ ასე ვთქვათ დემოკრატიის პატივისცემის კონტექსტში, მაგალითად როგორც არის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი, ასევე კანონი, რომელიც ეხება ოჯახური რაღაც ღირებულებების და ბავშვთა დაცვის რაღაც კანონი, მე მგონი ესეც სახელია, თვალსაჩინო. საუბარი ასევე ოფშორების შესახებ კანონზე, რომელიც მათ აქვთ ესე ვთქვათ ისეთი წუხილი ამასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება იქნას გამოყენებული სანქციებისთვის თავის არიდებისთვის. რადგანაც ისაძლევს საშუალებას აბსოლუტურად ესე ვთქვათ დაფარულად რაღაც უცხოურ კომპანიებს გადმორიცხონ დაუბეგრავათ აბსოლუტურად და დაფარულად თავიანთი ესე ვთქვათ სახსრები და ნუ ეს მოძრაობა აქეთ იქით მოხდეს დაფარულად. ეს და რა თქმა უნდა საუბარი ასევე მოპყრობის განვითარებაზე, ვთქვათ იგივე სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობაზე, დიალოგზე, პოლიტიკურ პარტიებს შორის, ანუ პოლიტიკურ პლურალიზმზე პრაქტიკულად, რომელიც და განვითარდეს. Ну, თავისთავად ახლა იქ უფრო დეტალებში თუ როცა ჩავდივართ, ხედავთ რომ ყველა ის რეფორმები, რომელიც ეხებოდა სასამართლო რეფორმას და თუნებავთ მაგალითად იგივე პროპაგანდის საკითხს, უცხოური ანტიდასავლური პროპაგანდის საკითხს, იქ პირდაპირ ნათქვამია, რომ ეს პროპაგანდა უფრო დამძიმდა ბევრად და თავად ესე ვთქვათ ხელისუფლების ესე ვთქვათ ხელში პრაქტიკულად ხელისუფლება თავად გახდა პროპაგანდის წყარო, ხო? Ну, ай дахлобе შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაფერი რაზეც არის საუბარი, ანუ ანგარიშში და განხილული როგორც აი ბარიერი საქართველოს შემდგომის სვლისთვის ეხება დემოკრატიის უკუსვას და აი ამ დემოკრატიის უკუსვის რევერს, ანუ ყველანაირი კანონის გაუქმება, რომელიც დემოკრატიის განვითარების საწინააღმდეგოდ არის მიღებული და პირიქით მიღება ყველა ისეთი კანონების, რომელიც გააღრმავებს დემოკრატიას. აი ეს არის ძირითადი ამ ეტაპზე. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საუბარია სხვა მიმართულებებზე, რა შეეხება თქვათ ეკონომიკურ ან სხვადასხვა სახის საკანონმდებლო სივრცეებს, მაგრამ ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში არის მეორე ხარის ხოლმე განხილული. ევროკავშირი ახლა ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად თვლის დემოკრატიის უზრუნველყოფას ქვეყანაში და დემოკრატიის ჩვენებას იმისთვის, რომ გააგრძელოს საერთო საქართველოსთან ურთიერთობა.